ხოლო ქართლის მასშტაბით 2015 წელს დაგეგმილი პროექტები თითქმის 100%-ით შესრულდა. მხარის პირველი პირის განმარტებით გასული წელი რეგიონისთვის მეტად მნიშვნელოვანი და წარმატებული იყო. პატა ხიზანაშვილის თქმით, ქვემო ქართლში სულ 851 პროექტი განხორციელდა. რაც შეეხება სოფლის მხარდაჭერის პროგრამას, რეგიონში 470 პროექტი შესრულდა. ცენტრალური ბიუჯეტიდან დაფინანსებული პროექტების რიცხვმა კი 57-ი შეადგინა. გუბერნატორის განცხადებით ზოგიერთ მუნიციპალიტეტში შესყიდული პროექტების განხორციელება ამჯერადაც მიმდინარეობს. მისივე თქმით, 2015 წელს პროექტებისთვის გამოყოფილი თანხის ათვისება ყველაზე ეფექტურად ბოლნისისა და დმაისის მუნიციპალიტეტებმა განახორციელეს. თითქმის 50 მილიონი იყო თლიანად დაფინანსება თლიანად რეგიონში და მაგალითად ცენტრალური ბიუჯეტიდან იყო 57 პროექტი დაფინანსებული. 20 მილიონამდე იყო თანხა და მთლიანად იქნა 100% ათვისებული. რეგიონში ლიდერებიცა ყავს მუნიციპალიტეტებს შორის, ეს არის ბოლნისის ყველაზე უფრო ესეთი ძალიან ესეთი აკურატულად და შესრულების ხრივა მთლიანად 100% რო შეასრულა ყველა მიმართულებით და დმანისის რაიონები, რომლებიც არიან ესე ასე ვთქვათ მოწინავენი.